რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში წავაწყდი ძალიან საინტერესო ფოტოს და მინდა თქვენს გაგიზიაროთ აი ეს ფოტო. ამ ფოტოს სახელად ჰქვია ჩაძერული გემი ფოთის სანაპიროსთან ახლოს და იმდენად მომეწონა ფოტო, რომ მისი ავტორის და ფოტოგრაფის ძებნა დაიწყე. Ну, გავიდა რამდენიმე ხანი და სრულიად შემთხვევით გუშინ წინ ერთ-ერთ დახურულ ჯგუფში, რომელსაც ზუგდიდი ჰქვია, ვიღაცამ გამოაქვეყნა ფოტოები ენგურჰესთან დაკავშირებით და აღმოვაჩინე ის, რომ ამ ჩაძირული გემის ფოთის სანაპიროსთან ახლოს ავტორი და ამ ენგურჰესის ფოტოების ავტორი აღმოჩნდა ერთი და იგივე და ის გახლავთ 25 წლის დავით თაბაგარი, ფოტოგრაფი, რომელიც ძირითადად იღებს урбанул стилс ორჯერ არის National Geographic-ის მიერ გამოცხადებული კონკურსის პრიზიორი. ეხლა ნახოთ ეს ფოტო პირველი, რომელმაც მე ძალიან მომხიბლა. მე ენგურჰესზე ძალიან ბევრჯერ ვარ ნამყოფი, მარტო ოჯახთან ერთად, მეგობრებთან ერთად, მაგრამ ის ფოტოები, რომელსაც დღეს ჩვენ მაყურებელს ვაჩვენებთ, პირველად ხდება, რადგან როგორც ფოტოგრაფის მინაწერში აი ამ ფოტოსესიაზე წერია, 15 წელიწადში ერთხელ არის შესაძლებელი აი ამ ფოტოების გადაღება, რადგან 15 წელიწადში ერთხელ და როდესაც წყლის დონე დაბლა დაიწევს და ტექნიკური სამუშაოები იწყება, ზუსტად აი ამ დროს არის ეს შესაძლებელი და ვინაიდან 15 წლის წინ ჯერ კიდევ სოციალური ქსელები არ არსებობდა, ბუნებრივია 15 წლის წინადელ გადაღებულ ფოტოებს თუ ვინმე მის გადაიღო ჩვენამდე არ მოუღწევია. ამიტომ რამაც ჩვენამდე მოაღწია, სწორედ ამიტომაც დავინტერესდით ამ ფოტოებით. ამიტომ სანამ მე ამ ინფორმაციას მოგიყვები, ჯობია თავად დეტალურად მოგიყვეს ფოტოგრაფმა დავით თაბაგარი, შემოგვიერთება დავით დილამშვიდობის პირველ რიგში გვითხარი, როგორ მოხვდი აი აქ? ხო, მოხვედრა ეს ეკონომიკის სამინისტროს ბალანსია და მათთან შეთანხმებით ინტერესი დიდი იყო, მოგეხსენებათ, მისი მნიშვნელობიდან გამომდინარე და იმდენად საინტერესო პროცესი იყო, რომ მედიისთვის ასე თუ ისე შესაძლებელი იყო ამ ფაქტის გაშუქება, იმიტომ რომ ამბავი ძალიან დიდი. კი ბატონო, სპეციალურად დაამთხვიეთ ყოველი მე-15 წელს თავს, როდესაც შესაძლებელია თუ აი როგორ მოხდა? როგორ არის ცით, რომ აქ ეს ტექნიკური სამუშაოები ზუსტად ამ 15 წელში დაახლოებით ერთხელ ხდება ხოლმე, გვირაბის გასუფთავება წყლისგან დაცლა და ამ ხნის მანძილზე, ესე იგი დაგროვებული ტექნიკური სამუშაოების ერთ ან თლიანად შესრულება, რომ შემდეგი 15 წელი კიდე გაეშვას გაუჩერებლად. კი ბატონო, თემა ეს. აი ეს რა ფოტოა? აი აქ როგორ მოხდა? ეს ხო, ეს არის გვირაბი, რომელიც 15 კილომეტრიანია ჯამში. ამის სიმაღლე არის 15 მეტრი, 15 აცი არის და აქედან, ესე იგი, წყლის ნაკადით მე ხდება იმ ელექტროენერგიის გამომუშავება, რასაც ენგურჰესი. ანუ აი ეს 15 მეტრიანი დიამეტრის გვირაბი არის 15 კილომეტრიანი და ამაში გაედინება ეს წყალი. კი, კი, ამაში გაედინება ეს წყალი, რაც მერე საბოლოო ჯამში ეს ანუ დახრილი გვირაბია და მერე აქედან აკრეფილი წყლის სიჩქარით მერე გამომუშავებს ენგურჰესი იმდენს, რომელიც ჩვენ ჭირდება. სხვათაშორის მაყურებელს უნდა ვუთხრათ, რომ ენგურჰესი უდიდესი ჰესია ამიერკავკასიაში, მდებარეობს დინარე ენგურზე და შენდებოდა 1961-1978 წლებში. ენგურჰესის თაღოვან კაშხალს მინიჭებული აქვს ეროვნული მნიშვნელობის კულტურის ძეგლის სტატუსი. აქ რა ხდება გვითხარი? აქ ეს არის შესასვლელი ზუსტად იმ გვირაბთან, არის ტექნიკური შესასვლელი სამუშაოების ჩასატარებლად, გარკვეული ტექნიკის შესაყვანად. და სხვა პერიოდში. კი ბატონო, შემდეგი ფოტოები დაახლოებით 30 ფოტო გვაქვს ჩვენ. აი ესეც იმ გვირაბთან დამაკავშირებელი, სადაც აქ წყალი არ გადის, ბუნებრივია, აქ არის ტექნიკური სამუშაოების შესასრულებელი გვირაბია. კი. კი ბატონო, მოდი შემდეგი ფოტოები ვნახოთ კიდევ. აი ეს არის ძალიან საინტერესო, რომ ეს კარი, რასაც ჩვენ ხედავთ, არის 60 ტონიანი და ეს ზუსტად უკავშირდება იმ გვირაბს, ანუ იმ გვირაბს გამოყოფს სხვა დანარჩენი ტერიტორიისგან, იმიტომ რომ ამაში რომ წყალი გადის, ზუსტად აქედან ამ სამუშაოების შესრულება ხდება, ანუ მომსახურე პერსონალი რომ შევიდეს და როდესაც გვირაბი და როდესაც ჰესი სრულად ფუნქციონირებს, მაშინ ეს კარი ან 15 წელში ერთხელ იღება ეს კარი. ეს კარი 15 წელში ერთხელ იღება და დაემთხვა როდესაც ჩასული იყო. ეს უნიკალური ფოტოა. კი, იმიტომ რომ სხვა დროს ამის გაღება არ ხდება, ფიზიკურად ვერ მოხერხდება, წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ის გვირაბი რაც ნახეთ, რომელიც წყლით არის დაფარული, აი ზუსტად
ამ კარით არის გამოყოფილი დანარჩენი სამყაროს გარო ის 60 ტონა არის ეს კარი. წარმოიდგინე ტექნიკა საჭიროა განსაღებად მაყურებელს რომ ენგურჰესის მშენებლობა ქართული ტექნიკური აზროვნების ისტორიაში ყველაზე თამამი ჩანაფიქრის განხორციელება იყო. ასეთი შეფასება მეუსიათ მაშინ ამ პროექტისთვის მეცნიერებს და ენერგეტიკოსებს. ეს იგივე გვირაბია ის 15 კილომეტრიანი. იგივე გვირაბია. კი ბატონო, ნახოთ შემდეგი ფოტოები, ყველა მინდა მოვასწროთ პრინციპში. აი აქ რა ხდება? ეს არის ის გვირაბი, რომელიც მეორე მხარეს წეღან ჩემი ფოტო ნახეთ. და ეს არის აი ამ ადგილას არის ის კარი, რომელიც აი აქ არის ეს ტექნიკური სამუშაოები, რომელსაც ახლა ასრულებენ, რომ შემდეგი 15 წლისთვის შემდეგ გამართულად იმუშაოს. ესმა და აქ ერთი დეტალი მინდა ვთქვა, რომ სოფლიოში სიმაღლით ეს ჰესი არის მე-6-ე. ანუ სოფლიო მასშტაბით არსებულ ჰესებს შორის მე-6 ადგილი საქართველოსთვის საკმაოდ ისეთია. საკმაოდ კი, კი ბატონო, რა თქმა უნდა, მასშტაბურად გამოიყურება. ნახოთ შემდეგი ფოტო რა გვაქვს. აი აქ რა ხდება. ეს მგონი რომ ორი კედელია, ხო? ორ კედელშუაში არის მოწყობილობა. იქ ჩვენ ან სხვა ფოტოებში როდესაც ნახავთ გაჩვენებს ზუსტად იმ ადგილს და სადაც აკავშირებს ეს აი აქ არის იმის ზეთის აი ეს ადგილები ნასოსები რომელიც ზეთზე მაღალი წნევის ზეთზე მუშაობს და ეს არის საავარიო გასათიში იმიტომ რომ როდესაც იმ სიჩქარით წყალი მოძრაობს შეუძლებელია რომ ეს რაღაცა ერთიანად რაღაცის ჩაკეტო აჰა ამიტომ ავარიულ შემთხვევაში ან როდესაც უნდათ გვირაბის დაცლა ეს ხდება რაღაც გარკვეული საათების პროცესია რომ ეს ფარები ნელ-ნელა ჩამოიწიოს და გვირაბი წყლისგან დაიცავოს. აი, იცი რა მითხარი, არ იყო საშიში, ანუ გადასაღებად ემოციურად რამდენად ისეთი იყო საშიში ან არ გიფიქრია რომ რაღაც წყალი მოვარდეს უცებ ან რაღაც ასეთი. აი, იცით როგორ არის, რომ აქ იმდენად პროფესიონალი ხალხი მუშაობს თავისი საქმის და იმდენად ზუსტად იციან რა საკეთებენ, რომ კი ბატონო. რაღაცაც ეს რა კადრია. ეს უბრალოდ ტექნიკური გვირაბია, რომელიც რაღაც გარკვეულ კაბელებს აკავშირებს იქ ქვედა. გვითხარი, აი ეს ყველაფერი მე მაგალითად გადასახედი როა, აი სვანეთის გზიდან რომ მიდიხარ, აი როგორც კი გაცდები იმ სოფელს, სადაც ეს ენგურჰესის კაშხალი მდებარეობს თვითონ რა სიმაღლეზე მდებარეობს აი ეს ფოტოები? რა სიღრმეში გაქვს გადაღებული ასე ვთქვა? სიღრმე არის ამ ჰესის 271 მეტრი და შედარებისთვის თბილისის ანძა არის 274 მეტრი, ანუ პრაქტიკულად თბილისის ანძა სულაც ჩაეტევა ჯვრის ქვედა მხარეს, ანუ სადაც წყალი უკვე გამოდის. კარგი, მოდით კიდევ ერთი ინფორმაცია მივაწოდოთ მაყურებელს. საქართველოს მდიდარი ჰიდროელექტრო რესურსების, ასე ვთქვათ, გამოყენებაზე ფიქრი პირველად თურმე დიდ პუბლიცისტ და საზოგადო მოღვაწეს ნიკო ნიკოლაძეს დაუწყია და მას თავისი შვილიც კი პეტერბურგიდან ჩამოუყვანია საქართველოს მდინარეებზე, ასე ვთქვათ, პროფესიული ანალიზის ჩასატარებლად. საბოლოოდ ყურადღება ენგურზე შეუჩერებია და მისი შესწავლა გადაუწყვეტიათ. ნიკო ნიკოლაძემ ცნობილი პეტერბურგელი ინჟინრების კი ჩამოიყვანა, მაგრამ მშენებლობის სიძვირის და სიძვირეს თავისთავად პირველი მსოფლიო ომის დაემთხვა და ამ საკითხისთვის თანხის დაბადების მცდელობა უშედეგო დასრულებულა. ნიკო ნიკოლაძემ ენგურის ჰიდრორესურსების გამოყენებისთვის ბრძოლას 20 წელი შეალია. 20 წელი იკვლევდნენ ადგილს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და შემდეგ სოფელ ლახამულადან დაწყებულა პირველი მონაკვეთის გაყვანა, რომელსაც აკვირდებოდნენ რა სიმძლავრე შეიძლებოდა მერე ყოფილიყო ენგურჰესის ადგური. აი აქ რა ხდება. აქ ეს არის დრონით გადაღებული ფოტო ზემოდან და ეს არის იმიტომ რომ სრულად ჩაკეტო ამ შეუძლებელია რომ მოხდეს და აი იქ წინა ფოტოში რაც ვთქვით იყო ფარების გასახსნელი ეს ერთ-ერთი ფარია ასეთი დაახლოებით 7 ან 8 არის ჯამში და ეს ფარები ზედმეტი წყლის ნაკაც წლის რომ სრულად გაჩერება არ მოხდეს ჯვრის მდინარის რომელიც მე საერთო ჯამში ენგურჰესს ავსებს. კი ბატონო, მომდევნო ფოტო ნახოთ. აი, აქ ვარ ნამყოფი. ეს არის ტურისტული ნაწილი ზედამხარე, რომელიც ყოველთვის ესე ცნობილია და კი. ხო, აი ესეც მაინტერესებს. აი ეს არის ის, რომელი გვირაბი აქ წყალი არის დაცლილი, ხო მართალია. როდესაც წყლის სავსეა სანამდე ადის? დაახლოებით არის აი აქამდე, ანუ ეს ეტყობა კიდევაც ეს ადგილები, რაც წყლისგან არის.
კლდე არის წყლისგან გამოსული და აი ეს ადგილები არის ზუსტად აი ამ ორ გვირაბში შედის წყლის ნაკადი. ეხა ზუსტად აქ მიდის ტექნიკური სამუშაოები ბეტონით გამაგრება, იმიტომ რომ წყლის დიდი ნაკადი რო ხდება, ეს კლდე გარკვეულწილად ირეცხება ხოლმე და ზუსტად ეს არის ის ტექნიკური სამუშაოები, რაც 15 წელს ერთხელ არის საჭირო. და მოკლედ ამ ორ გვირაბში შესული წყლის ნაკადი, მე აი იქრა ფოტოების ნახეთ დიდი გვირაბის, იმ გვირაბს ავსებს წყლით და შემდეგ გამოიმუშავებს ბენს, იქეთყარეს და მე. კი ბატონო, კიდე გვაქვს მე მგონი რამდენიმე ფოტო. აი, აქ უკვე სრულად ჩანს. ესე იგი, მოდით, ხო, ესე ძალიან საინტერესო ფოტოა, ანუ იმის ახლო კადრია რაზეც და ჩანს როგორი რთული ტექნიკური სამუშაოები მიმდინარეობს, ხო, ამ ხარაჩოებზე და მუშათა რაოდენობაზე. მოკლედ მაყურებელსაც რო ავუხსნათ, ერთი მხარე ამისი მესტიის გზარი და მეორე არის, ეს არის ფოცხო ეწერი სოფელი, სადაც დასახლებულია, დასახლებული პუნქტია. გვაქვს კიდე მგონი რამდენიმე ფოტო. აი, ესე ძალიან ლამაზად გამოიყურება და ერთი ესეც გვითხარით, ხო, ეს არის წყალსაცავი, საიდანაც ეს მესოპ სვანეთის სოფლებიდან. ეს არის წყლის ნაკადი, სადანაც ამოდის ხოლმე იმ შემთხვევაში, როცა სადგურის სრული დატვირთვით მუშაობს. ეხა დაცლილია და აქამდე და ისე ზოგადად აი ეს მასშტაბია, სადანაც წყალი ამოდის ხოლმე. კი ბატონო, და აუცილებლად უნდა ვთქვათ ისიც, რომ ეს ერთობლივი პროექტია აფხაზურ და ქართულ მხარეს, რომელზეც ხდება ერთობლივად თანამშრომლობა. სხვა შორის ამბობენ, რომ სკეპტიკოსები ამგვარი ტიპის მშენებლობას ფანტასტიკურ ჩანაფიქრად და უტოპიად მიიჩნევდნენ თავიანთ დროზე, მაგრამ დღეს უკვე ჩვენ საუბრობთ გრანდიოზულ პროექტზე, როგორც რომელსაც ენგურ ჰესი ქვია და ბოლოს გითხარი, როდინდელი ფოტოებია ეს? დაახლოებით ერთი თვის წინ ნამდვილი ფოტოებია და მაშინ სამუშაოები უკვე დასასრულისკენ გადადიოდა და ეხა ეს ამ ადგილების ნახვა ფიზიკურად შეუძლებელია, იმიტომ რომ სამუშაოები დაწყელია. მოკლედ მაყურებელი და დაინტერესებული ფოტოგრაფები თქვენს გარდა, რა თქმა უნდა, ამ ფოტოების გადაღებას ისევ მომდევნო 15 წლის შემდეგ შეძლებთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ფოტოები შემოუნახეთ ისტორიას. აი ამით მომდევნო 15 წლის განმავლობაში ჩვენ მხოლოდ ამ ფოტოების ნახვა შეგვეძლება. მოკლედ მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო დავით თაბაგარი, ფოტოგრაფი, რომელმაც აი ეს უნიკალური ფოტოები გადაიღო. მისი სოციალური ქსელში შეგიძლია დაათვალიეროთ ეს ფოტოები და არა მარტო ეს, მას ძალიან ბევრი ურბანული პროექტი აქვს. მის გვერდს კი თაბაგარი ქვია, ხო მართალია? კი, კი. ასე ქვია, ამიტომ შეგიძლია დაათვალიეროთ, მართლა ფანტასტიკური ფოტოები მაგ და ყველაფერი. ეს კი გამოიწვია იმ ერთმა ჩაძირულმა გემმა, რომელიც როგორც აღმოჩნდა ძალიან ძვირიღეს მისი ზღვიდან ამოხება და ამიტომ ფოტოგრაფებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია. და აღინიშნეს, რომ ფოტოებთან ერთად ძალიან საინტერესოდ მოგვიყვა ეს ყველაფერი, რაც მაგ დიდი მადლობა, ძალიან მადლობა, ეს თავბეშტილება, მადლობა, დაგემშვიდობებით.